ფუტბოლისტების წარმატებით დასრულების შემდგომ ველისციხის რეალობა აბსოლუტურად შეიცვლება. ჩვენი ქვეყანა იცით, რომ ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობს, რომ საქართველო გადაიქცეს მნიშვნელოვან ჰაბად მარნეულშიც და მთლიანად ქვემო ქართლში ის პროექტები, რომელსაც ინფრასტრუქტურის სამინისტრო ახორციელებს, გააუმჯობესებს მოსახლეობის ცხოვრების დონეს. საქართველოში არასდროს მსგავსი მასშტაბის სამუშაოები არ ყოფილა ნაწარმოები, ეს არის მართლა ისტორიული ფაქტი. ვიმყოფებით სამცხე-ჯავახეთში. აქ არის ისტორიული შენობები, კულტურული მემკვიდრეობის მნიშვნელობის მქონე შენობები, რომლის რეაბილიტაციაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის. 23 კილომეტრიანი მონაკვეთი შენდება ამჟამად, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით. საათნახევარი რასაც ჭირდებოდა 15 წუთში იქნება შესაძლებელი აღნიშნული მანძილის დაფარვა. ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ქვეყნისთვის მართლაც ისტორიული პროექტი არის.